ახალი და გამორჩეული კონცეფციის პარფიუმერულ სივრცეში Beauty Success-ი დიორის დღეები დაიწყო სპეციალურად ამ თარიღისთვის. საქართველოს დიორის სპეციალისტი ესტურა, რომელიც დღეს და ხვალ Beauty Success-ის ერთგულ მომხმარებელს სახეს მოვლის პროცედურას ბრენდის გამორჩეული პროდუქციით ჩაუტარებს. ახლა შეგვიძლია ერთად ვნახოთ სიუჟეტი და უფრო მეტი დეტალი გავიგოთ ამ სასიამოვნო სიახლის შესახებ. სხვათაშორის დილის შოუს გოგოებმაც გამოვცადეთ ეს ყველაფერი საკუთარ თავზე და შეგვიძლია ახლა ვნახოთ სიუჟეტი და ჩვენი შთაბეჭდილებებიც. Money cut. სრულიად ახალი კონცეფციის პარფიუმერიული სივრცე საქართველოში. ადგილი, სადაც სილამაზე ბედნიერებას განიჭებს, ეს Beauty Success-ია. ევროპული გლობალური ქსელი, რომელიც ფრანგული პარფიუმერიის, დეკორატიული კოსმეტიკისა და თავის მოვლის საშუალებების ფართო სპექტრს აერთიანებს. Beauty Success-ი უკვე ყველა მიცის, ეს არის პირველი ევროპული სილამაზის სივრცე საქართველოში, სადაც თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ყველაფერი, რაც ემსახურება სილამაზეს. Beauty Success-ი აერთიანებს სხვადასხვა სივრცეებს. ეს გახლავთ Odeon Pharma-ს ნაწილი, სადაც წარმოდგენილია როგორც ფარმა, არაფარმაციული ბრენდები და მოვლის საშუალებები, რაც შეგიძლიათ აფთიაქში შეიძინოთ მთელს მსოფლიოში, ასევე საკვები დანამატები, ვიტამინები და მედიკამენტები და სილამაზის ინსტიტუტის მხარე, სადაც თქვენ იტარებთ ყველა იმ პროცესს დურას, რომელიც ძალიან ლამაზ ხდით. პროცედურებში შედის როგორც ხეულის მოვლის პროცედურები, ასევე რა თქმა უნდა სახის მოვლის პროცედურები. ახალი წლის მოახლოებასთან ერთად Beauty Success-ი თავის ერთგულ მომხმარებელს სასიამოვნო სიურპრიზს უმზადებს. სამსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ბრენდის დიორის მოყვარულებს განსაკუთრებულ სიახლეს თავაზობს. ძალიან მნიშვნელოვანი დღეებია 18 და 19 დეკემბერს, შაბათს და კვირას. ახალი წელი ახლოვდებოდა, ყველას უნდა რომ განსაკუთრებულად გამოიყურებოდეს და რადგანაც პირველი ევროპული საერთაშორისო მასშტაბის სილამაზის სივრცე გახლავთ Beauty Success-ი, ბუნებრივია ისეთი სოფლიო ნომერი პირველი ბრენდით დიორი რა წარმოდგენილია და აქედან გამომდინარე ჩვენს მომხმარებლებს, ვისაც უყვარს დიორი, ვთავაზობთ ერთგვარ კომპლიმენტს ბრენდთან ერთად. ეს არის ფანტასტიკური საშუალება, რადგანაც სპეციალისტი სპეციალურად ჩამოფრინდა თბილისში და ორი დღის განმავლობაში, ანუ 18 და 19 დეკემბერს ჩვენს მომხმარებლებს ჩაუტარებს მოვლის პროცედურას, რა თქმა უნდა ბრენდით და ასევე მათელიც კომპლიმენტები ბრენდისგან და Beauty Success-ისგან. Beauty Success-ზე რო ვგიჟდები, ეს უნდა დავაფიქსირო, იმიტომ რომ რაღაცნაირი სივრცეა. ჯერ ერთი რომ კომფორტია ყველა მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ ერთ სივრცეში გაერთიანებული ყველა კომპონენტი, რაც გჭირდება, და დღევანდელი პროცედურა იყო, არ ვიცი, რაღაც სიამოვნების და თან გაჯანსაღების ერთობლიობა. იმიტომ რომ გრძნობრო ჩემი კანი სუნ თავს და მიიღო ის ყველა მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც ჭირდებოდა და თან იყო უდიდესი რელაქსაცია. ამიტომ მადლობელი ვარ აქაურობის. მოხარული ვარ, რომ დღეს ვიმყოფები ყველაზე ერთ-ერთ ევროპულ და წამყვან ბრენდ Beauty Success-ში, სადაც წარმოდგენილია ყველა წამყვანი ბრენდი. დღეს კერძოდ მერგოპატივი და მოწეული ვარ ძიორის პროცედურაზე. ვიყავი უფრო სწორად ჩავიტარე უკვე, რომელიც იყო არაჩვეულებრივი და მინდა თამავად თქვა და აღნიშნო, ჩემი კანი უკვე მზად არის ახალწლად. ვიხარია, რომ საქართველოში არის სივრცე Beauty Success-ი, სადაც შეგძლია მოხვიდეთ და არის ძალიან ფართოარჩევანი, ნებისმიერი წამყვანი ბრენდის კოსმეტიკა შეგძლიათ შეიძინოთ. დღეს Beauty Success-ში გავიკეთე კანის გამაჯანსაღებელი და მოვლის პროცედურა, რომელიც გამიკეთა სპეციალურად დიორიდან ჩამოსულმა სპეციალისტმა. თავდაპირველად უნდა აღვნიშნო, რომ რაც Beauty Success-ი გაიხსნა, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ადგილია და დღეს მართლა განსაკუთრებული დღეა. ისეთი აი ამ გადარბენაში, თან წინა საახალწლო პერიოდი ყოველთვის ყველაზე დატვირთულია და ასეთ დღეებში ძალიან გჭირდება ხოლმე განტვირთვა. და როდესაც ეს ხდება Beauty Success-ში და ჩამოდის ძიორის სპეციალისტი, ეს რა თქმა უნდა განსაკუთრებულ ელფერსენს დღევანდელ დღეს. ვარ ძალიან კმაყოფილი, არაჩვეულებრივი პროცედურა ჩავიტარე სახეზე და ჩემი სახისკენ არის ბევრად უფრო გამოცოცხლებული, ვიდრე მანამდე იყო. ძალიან მი
მიხარია ბიუტი საქსესი ეს ამხელა ესეთი ფრანგული ქსელი რო გაიხსნა ჩვენ ქალაქში ჩემთვის უკვე გახდა საყვარელი ადგილი თან საფრანგეთი და პარიზთან კიდე სხვა სენტიმენტები მაქვს მე დაკავშირებული ჩემ ბავშვობის და დღეს იორი სპეციალისტი არის ჩამოსული ვისთანაც ვიყავი პროცედურაზე და რაღაც განსაკუთრებულად წინავს ჩემი კანი, არ ვიცი ჩანს თუ არა და ძალიან დიდი მადლობა ხატიას ამისთვის, რომ ამის საშუალება მომეცა, რომ მე მოვხვდი იმ ადამიანების სიაში, ვინც დღეს ჩაიტარეს სასწაული პროცედურა მართლა საოცარი პროდუქციით, იმიტომ რომ ზიორის მაგალითად შრატები არის ჩემთვის შეუცვლელი პროდუქტი და კიდე ახლები გავსინჯე დღეს. 18 და 19 დეკემბერს დიორის დღეების ფარგლებში ბიუტი საქსესში მისულ თითოეულ მომხმარებელს გამორჩეული შეთავაზებები დახვდება. უნიკალური სახის მოვლის პროცედურის ჩატარება კი ყველა მსურველისთვის იქნება შესაძლებელი. ასე და უნდა აღვნიშნო ნამდვილად, რომ დიორის სპეციალისტით, რომელიც ჩვენთან მუშაობდა, ვარ მოხიბლული და აღფრთოვანებული და ჩემგან დიდი სიყვარული არის. კიდე მარად მოხიბლული ვარ ხატია შამოგიათი, რომელიც მართლა ხატია ხომ რა თქმა უნდა. მისი საქმის სუპერ პროფესიონალია, სადაც ხატია უკვე იქნისვა ყველა სუხარია. ნამდვილად ასე. კი, იქ დიორი.